მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დაიწყო ახალი დღე. ჩვენთვის, ჩვენს წინ არის მთელი დღე. ჩვენ გველოდება. ჩვენი სამსახური, ჩვენი სამუშაო, ჩვენი ყოველდღიური საქმიანობა, ურთიერთობები ადამიანებთან, სიტუაციები, რომელსაც ველით დღევანდელ დღეს, როგორ უნდა ვიყოთ ამ სიტუაციებში, როგორ წარიმართება ესა თუ ის სიტუაცია, შეხვედრები ადამიანებთან, დამოკიდებულება, დიალოგები, რომელიც მოგველის დღევანდელ დღეს. ნახოთ აბა, რა ინფორმაცია ექნება ჩვენთვის ორაკულს დღევანდელი დღისთვის. ჩვენთვის ორაკული მოგვაწოდებს დღევანდელი დღის პოზიტიურ და ნეგატიურ ასპექტებს. სან უნდა ვიყოთ ფრთხილად, სან უნდა გავფრთხილდეთ, როგორ უნდა მოვიქცეთ, რა გაგვეხარდება, უფრო სწორად, რა სიტუაცია შეგვხვდება, რა სიტუაცია გაგვახარებს და ასე შემდეგ. მოდით აბა შევეკითხოთ, საინტერესო ხო? მთელი დღე, აი ჩვენს წინ არის მთელი დღე დაღამებამდე. და რა გველოდება აბა მთელი დღის განმავლობაში? რა სასიკეთო ცვლილებები, რა სასიკეთო მოვლენები, რა სასიკეთო და სასიხარულო წუთები? ნახოთ აბა. მოდით, ყურადღება გავამახვილოთ სასიკეთოებზე, პოზიტივზე გავამახვილოთ ყურადღება და აი ასეთი რწმენით დავიწყოთ დღევანდელი დღე. გავიღიმოთ და აი ასეთი რწმენით დავიწყოთ დღევანდელი დღე. ურთიერთობები ასეთ პოზიტიურად ადამიანებთან. მოდით აბა გავაჩერეთ შეხვა და შევხედოთ პირველ არკანს, რას გვთავაზობს ექსპრეს პასუხი დღევანდელი დღისთვის. რა ენერგეტიკა იქნება დღევანდელ დღეს ჩვენთვის მთელი დღის განმავლობაში, როგორი ენერგიები იმუშავებს? აბა ვნახოთ. პირველი არკანი შესანიშნავია, აი ნახეთ ჩემო კარგებო, მზის ენერგია. მზის ენერგია, რომელიც არის აუცილებელი, შეიძლება ითქვას, ის ამოძრავებს მთელ პლანეტას, მთელ ფლორას და ფაუნას, მთელ ცოცხალი არსებისთვის არის აუცილებელი ფაქტორი მზის ენერგია. მთელი დღის განმავლობაში დღეს ჩვენ როიტყვენ, აი ლაიტ მოტივად გავყვება მზის ენერგიის ძალა. აბა შემდეგ განაგრძოთ, როგორი იქნება მოვლენები, რომელსაც გვთავაზობს დღევანდელი დღე. აბა ვნახოთ, რა მოვლენები იქნება, როგორი იქნება მოვლენები კონკრეტულ სიტუაციებთან დაკავშირებით. აი მაგალითად პირველი შეკითხვა ტრადიციულად შევეკითხოთ პირად საკითხებთან დაკავშირებით. როგორი იქნება ჩვენი დამოკიდებულება ჩვენს პარტნიორთან? ნახოთ აბა. ნახოთ, როგორი იქნება ჩვენს პარტნიორთან ჩვენი დამოკიდებულება დღეს. ყველანაირი წენა, ყველანაირი გაბრაზება დარჩება წარსულში, აი როგორც აი ამ არკანზია, რომ გამოიდარებს ამინდი, რაღაცა მძიმე ჭექა ქუხილისაგან, მძიმე უსიამოვნებისაგან. ხომ ხედავთ, აი ნახეთ, წარსულში რჩება ყველაფერი, წენა, დარდი. და იწყება თქვენ ცხოვრებაში რაღაცა ახალი ეტაპი. მთელი ძალით, მთელი ინერციით, ეს თქვენი სურვილიც არის, რომ დააღწიოთ თავი რაღაცა წარსულს, რაღაცა მტკივნეულს, რაც არის დაკავშირებული უფრო თქვენს ურთიერთობასთან, თქვენს პარტნიორთან, და თქვენთვის იხსნება ახალი გზა. ხედავთ ალბათ,
ამ შვენიერ არგანს, რომელიც მიგანიშნებთ ახალი გზისკენ, ახალი გასაღები, ახალი ვარიანტი, ახალი გზა, ახალი პერსპექტივა თქვენს პირად ცხოვრებაში. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, ეს არგანი. აი ნახეთ, აი ამასთან ერთად, რომ მთელი ძალით, მთელი ინერციით, სხვათაშორის თქვენი ინტერესიც არის და თქვენი მონდომება, თქვენი მონდომებაც არის, რომ რაღაცა დაიწყოს თქვენს პირად ცხოვრებაში ახალი და რომ ჩატოვოთ აი ეს ძველი რაც იყო თქვენს პირად ცხოვრებაში, რამაც ძალიან გაგაწვალათ, რამაც ძალიან გაგამწარათ, რომ ეს გაატანოთ თქვენს წარსულს. აი თქვენ გაქვთ ეს მოთხოვნილება, ყველანაირად მთელ ძალის ხმებით მიდიხართ წინ და მართლაც არაყოვნებს თქვენი მომავალი, თქვენი რო ვიტყვან ბედი, რომელიც დაწერილი გაქვთ, რომ აი ეს ყველაფერი უნდა გაუშვათ წარსულში მტკივნეული და რომ განაგრძოთ ნაბიჯები წინ, უფრო ნათელი, უფრო კეთილი, უფრო მეტი სიყვარულისკენ, უფრო მეტი ბედნიერებისკენ სვლა. ღმერთმა ბედნიერი გამყოფოთ. ეს რაც შეეხება პირად საკითხებს. აბა ვნახოთ ახლა, რას გვთავაზობს კარიერა, ფინანსები. კარიერა და ფინანსები, აბა ვნახოთ, რას გვთავაზობს დღევანდელ დღეს. რა ინფორმაციას გთავაზობთ ლენორმანის ორაკული თქვენ დღეისთვის? პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები, აბა ვნახოთ, რა ინფორმაციას გვაწვდის დღევანდელი დღისთვის. კარიერა, ფინანსები, ზოგს გამოცდა აქვს შესაძლებელი. ზოგს სამსახურის რაღაცა პრობლემა აქვს გადასაჭრელი. ზოგს ბიზნესი აქვს დასაწყები, ახალი. ანდა, ну, ბიზნესის განვითარება. აბა ვნახოთ, რას გთავაზობთ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ორაკულს დღევანდელ დღეს? კარიერაში, ფინანსებში, ბიზნესში. ნახოთ აბა. ამან არ შეგაშინოთ. აბა ვნახოთ. შემდეგ. აჰა. ძალიან კარგი. გაფრთხილება დღევანდელ დღეს. რაღაცა გაფრთხილებას გაძლევთ ეს არკანი. არჩევანის საშუალება გეძლევათ დღევანდელ დღეს. რაღაცა თქვენს წინაშე არის რამდენიმე გზა. აი რამდენიმე გზა, აი ამ გზებს შორის უნდა გააკეთოთ არჩევანი. აქაც ჩანს რაღაცა ძველ წარუმატებელ, ძველი წარუმატებელი უნდა განდევნოთ თქვენი ცხოვრებიდან. წარუმატებელი საქმიანობა მაქვს ხედულობაში, რამდენადაც ეხლა ვსაუბრობ მე კარიერაზე. ძველი წარუმატებელი უნდა გაუშვათ თქვენს წარსულში და რაღაცა უნდა შეცვალოთ გესმით თქვენს საქმიანობაში, რომ უფრო მეტ წარმატებას მიაღწიოთ. აი ნახეთ, ჩემო კარგო, გიშლით ხელს რაღაცას წარმატებაში, რაღაცა გიშლით ხელს წარმატებაში. შეიძლება ის იყოს ვიღაცა უცბიერი ადამიანი ან რაღაცა სიტუაცია, რომელიც არის ჩასაფრებული თქვენ საქმიანობაში და გიშლით თქვენ წინსვლაში ხელს. ანდა არის ესეთი ვარიანტიც, რომ რასაც შოულობთ შემოსავალს, იქვე არის რაღაც ძალიან ისეთი ადამიანი, რომელიც არის ჩასაფრებული, რომ აი ტაცებთ პირდაპირ ხელიდან. ანდა შეიძლება იყოს ისეთი სიტუაცია, რომ რასაც შოულობთ, ძალიან ისე ადვილად გადის თქვენგან აი ეს შემოსავალი. მოდით აბა ვნახოთ, რაშია საქმე. მოდით ვნახოთ, რაშია საქმე. აი ეს გასავალი რასთან არის დაკავშირებული და როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ ამ შემთხვევაში, რომ შეაჩეროთ ეს გასავალი. ეს გასავალი, ეს გადინება თქვენი ფინანსების, რომ შეაჩეროთ. ვნახოთ აბა. ვნახოთ, რას გთავაზობთ თქვენ ორაკული.
რას გთავაზობთ? ჩემო კარგო, ეს არის ერთგვარი კარმული კარტი, კარმა. ეს არის თქვენი განსაცდელი. ძალიან სამწუხაროა, რომ ახლა აი ამ დღევანდელ დღეს, აი ამ ბიზნესთან დაკავშირებით ამას ვსაუბრობ, მაგრამ იცით რა არის? როცა ადამიანი გაფრთხილებულია, ის არის შეიარაღებული. ბიზნესთან დაკავშირებით აქ ჩანს, ესე იგი, გაფრთხილება, რამდენიმე გზა გაქვთ, უნდა აირჩიოთ ეს გზა. გამოსავალს გთავაზობთ, გამოსავალს. უნდა აირჩიოთ გზა, ვინაიდან თქვენთან ჩასაფრებულია აი ესეთით გადინება, შემოსავლის გადინება, რაღაც წარუმატებლობა ჩანს. ეს არ არის აუცილებელი, რომ ყველაზე რეზონირდეს, ხომ გესმით? რამდენადაც ეს არის ზოგადი გაშლა. დამავიწყდა ვიდეოს დასაწყისშივე, მეთქვა, რომ ვინც ახლა მიყურებთ, ეს არის დღის პროგნოზი და არ არის აუცილებელი, რომ ყველაზე რეზონირდეს. ეს არის საზოგადო გაშლა და ნუ ვიზერაც რეზონირდება, ვიზერაც ვისაც ენიშნება, ის იყოს ფრთხილად, რომ აქ არის აი მიტაცების, თქვენი ფინანსების მიტაცების და თქვენი ფინანსების ფარული გადინების რაღაცა გზები, სადაც უნდა იყოთ ფრთხილად. ეს არის, იცით, როგორი რაღაცა, თითქოს აი ასე არის საჭირო ამ ეტაპზე თქვენთვის, რომ რაღაცა ისწავლოთ. გესმით? რომ რაღაცა ისწავლოთ, რა, უფრო მეტი გამოცდილება შეიძინოთ, უფრო მეტი რაღაცა რო ისწავლოთ, უფრო მეტად იყოს ხელმომჭირნე თუ აი ამ კონკრეტულ საქმეში უფრო გონივრულად რომ იმუშაოთ, გონივრულად მიუდგეთ რაღაცა საკითხებს, ხომ გესმით? აბა ვნახოთ, რამდენად არის საჭირო რომ თქვენ საქმიანობა შეცვალოთ. აბა ვნახოთ. აქ ჩანს, რამდენიმე გზას გთავაზობთ ორაკული, რომ თქვენ უნდა შეიცვალოთ მიმართულება თქვენი საქმიანობის. ვნახოთ აბა როგორ ჩანს ახლა თქვენ საქმიანობაში. აი შეძლებთ, რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა, რომ მოირგოთ რაღაცა საქმე თქვენებურად, თქვენს ინტერესებზე. აი ნახეთ, ჩემო კარგო, აქ არის მსჯელობა. მსჯელობა მიდის იმის შესახებ, თუ როგორ მოიქცეთ. შეიძლება იყოს თქვენი საახლობლო, თქვენი სამეგობრო, შეიძლება თქვენ თავთან მსჯელობდეთ. მოკლედ, მსჯელობა მიდის, რა უნდა უშველოთ თქვენს ფინანსურ შემოსავლებს, რომელიც დღეს არ გაკმაყოფილებთ. მოკლედ, ძალიან განვავრცი ამ თემასთან, მაგრამ მივდივარ იქამდე, რომ აი მინდა, რომ კვანძი გაიხსნას, გესმით, და რაღაცა გზაზე დაგაყენოთ. მოდით ნახოთ აი ამ მსჯელობის მერე რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ, ესე იგი, ფაქტია, რომ მცდელობა არის. მცდელობა არის, რომ რაღაცა შეცვალოთ თქვენს კარიერაში, თქვენს ბიზნესში. ნახოთ აბა პერსპექტივა. პერსპექტივა, ჩემო კარგო, არის. გამოიღებს ეს თქვენი მონდომება. ხომ ხედავთ, ესე იგი, როცა ადამიან ინდომებს, ხო, აი მთელი გული და სულით, არ არსებობს, რომ მას არ მიაღწიოს თავის მიზანს, არ არსებობს. აქ ჩანს ცვლილება, რომ თქვენ იშორებთ თავიდან ამ პრობლემას, იშორებთ. ჩანს გზები და ამ გზის პოვნაში ხართ, რომ გზა გამონახოთ უკეთესი, ვინაიდან თქვენ ხედავთ გადინებას ძალიან ისე, აი ნახეთ, ტაცებულური გადინება. შეიძლება ვიღაცის მხრიდან, ან შეიძლება რაღაცნაირად კარგავთ რა ფინანსებს. ხო, ეს გამოცდილება არის თქვენთვის, სათქვენოდ მიიღეთ ეს გამოცდილება. არის მსჯელობა ამის შესახებ ახლობლობაში და არის გამოსავალი. ძალიან კარგი, ძალიან მშვენიერი. და მინდა გაგახაროთ, ჩემო კარგო, უბრალოდ აი ეს ამოვიღეთ ძალიან ისე ჩუმად ჩემთვის, რომ აი ამ გამოსავალს ახლა ვინც ერკვევა ტაროში, ეს არის სამყურას არკანი. ხედავთ ალბათ, რომ მონეტებია შიგადაშიგ ჩახატული. ესეც არის ფინანსური შემოდინების არკანი. ეს პლუს, ეს წარმატება კიდე, აი ეს ორი არკანი აუცილებლად უნდა დასკრინოთ, აუცილებლად.
რომ იმუშაოს ამ ორმა არკანმა თქვენთვის. ესე იგი, როგორც ხედავთ თქვენ, დღევანდელ ინფორმაციაზე ვსაუბრობდი, ეს ეხებოდა თქვენს კარიერას და თქვენს ბიზნესს, მაგრამ ეს არ გამოვიდა მარტო ერთი დღის არ არის. პროცესი, რომელსაც თქვენ ხედავთ და რომელზედაც თქვენ ფიქრობთ, რომ ეს რაღაცნაირად უნდა შეიცვალოს. ეს მიმდინარეობს დღეს. ხომ გესმით? მაგრამ რაც შეეხება ამ წარმატებას, რა თქმა უნდა, ეს პროცესი და ეს წარმატება დღეს არ ჩანს. ერთ დღეში შეუძლებელი სამდენი რამე ჩანდეს, ხო ესეა? ამიტომ აი ეს პროცესი, რაც არის დაწყებული, ეს თქვენი ფინანსების გადახედვა, თქვენი კარიერული შემოსავალი თუ კარიერული წარმატება და ეს ყველაფერი, ხო? ეს მიმდინარეობს, ეს გადახედვა და პერსპექტივაში არის თქვენი. აი ესეთი წარმატება. Კარგი წარმატება. კარგი, სწრაფი წარმატება და მინდა გისურვოთ გონივრულად, აი შეინარჩუნოთ აი ეს წარმატება. გონივრულად, რომ აი ეს შეცდომა იყო თუ რაც იყო, ეს მძიმე განსაცდელი აი ეს თქვენს ეხლანდელ მიმდინარე ბიზნესში და კარიერაში, რომელიც უკვე წარსულისკენ მიდის და შეიძლება რაღაცა კუდები იყოს შემორჩენილი დღესდღეობით, აი თქვენ გელოდებათ აი ასეთი წარმატება, რომ იყვნენ, აი კუც მოიქნევს აი ეს თქვენი ბიზნესი, თქვენი საქმიანობა, თქვენ სასარგებლოდ. აი ესეთი იყო კარიერული საკითხები და ეხლა მინდა ჯამთელობას შევეხოთ. აბა ვნახოთ დღევანდელ დღეს, ვისაც გაქვთ ექიმთან ვიზიტი დანიშნული, ან ჯერ არ მისულხართ ექიმთან, მაგრამ გაწუხებთ რაღაცა ჯამთელობის პრობლემები. აბა ვნახოთ თქვენთვის ერთი დღის პროგნოზი. რას გთავაზობთ ორაკული? აბა ვნახოთ. ვნახოთ, როგორი იქნება დღევანდელი დღე. თქვენთვის როგორი იქნება? აი ნახეთ, ჩემო კარგო. არის აქ ჩანს ფაციფუცი, ნერვიულობა, ფიქრი, რომ გადარჩეთ. ნამდვილად არის აქ განსაცდელი, ნამდვილად არის თქვენი ღელვა, ნამდვილად ჩანს თქვენი ემოციური მდგომარეობა თქვენ ჯამთელობასთან დაკავშირებით. აბა შემდეგ ვნახოთ, თქვენ ფიქრობთ ჯამთელობაზე, რა თქმა უნდა, და ფიქრობთ, როგორ იქნებით ამასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ მეორე არკანი, პერსპექტივა, თქვენი მკურნალობის, თქვენი გამოჯამთელების. აი ნახეთ პერსპექტივა, რა თქმა უნდა, გამოჯამთელდებით, ჩემო კარგო, რამდენადაც ორაკული თქვენ გთავაზობთ აი ასეთ ძალიან მაღალ ვიბრაციულ, მაღალ ემოციურ არკანს, რომელიც არის დაკავშირებული თქვენს შიშებთან. ესეც აუცილებლად დასკრინეთ და შეინახეთ, რომ იმუშაოს ამ არ, მოდით, ეს არ გვინდა, აი ეს უარყოფითი არკანი არ გვინდა, ვაშოროთ, აი ჯამთელობასთან დაკავშირებით. აი გთავაზობთ აი ამ არკანს. ეს არის თქვენი კმაყოფილება, პერსპექტივა გამოჯამრთელებით და კმაყოფილება, უბრალოდ. ესე იგი, სწორი მკურნალობა, კარგი ექიმი და ასე შემდეგ, რაც არის დაკავშირებული აი თქვენს პოზიტიურ განწყობასთან. ყველაფერი კარგი, ხარისხიანი გამოჯამრთელება და ყველაფერი პოზიტივი აი ამ არკანთან არის დაკავშირებული. და ბოლოს თქვენი ყოფნა სოციუმში. ხალხი თქვენს მიმართ როგორ არის განწყობილი და თქვენც როგორ ხართ ადამიანების მიმართ განწყობილი, როგორ ხედავთ დღევანდელ დღეს? აბა დღევანდელ დღეს როგორ ხედავთ? სანამ არკანს ამოვიღებდე, მინდა რომ, რა თქმა უნდა, გისურვოთ დღევანდელი დღე ახალი დაწყებული და გისურვოთ მეტი პოზიტივი. გაიღიმეთ, თუნდაც ოჯახში ქონდეთ უსიამოვნება, ამ უსიამოვნებას ნუ გაიტანთ სახლის გარეთ. როცა საზოგადოებაში ტრიალებთ, როცა კოლექტივში ტრიალებთ, როცა სამსახურში მიდიხართ, დატოვეთ ყველანაირი პრობლემა თქვენს ოჯახში, იმიტომ რომ ეს არის თქვენი პირადი, თქვენი საკუთარი. და ნუ მოახდენთ თქვენი აი ამ ნეგატივის გადამთხევას სხვაზე. ხომ გესმით? ნუ დაუბინძურებთ სხვას ბიოველს, რამდენადაც, ხო იცით, რასაც გავცემთ, ყველაფერი ორმაგად გვიბრუნდება სამყაროდან. ამიტომ ეცადეთ, რომ მეტი პოზიტივი შეინარჩუნოთ და თუნდაც ხელოვნურად იყოს ეს პოზიტივი შენარჩუნებული,
ფსიქოლოგები გვთავაზობენ ხოლმე, რომ აი, როცა ვთქვა, დეპრესია მოგეძალებათო, სარკესთან დადექით და გაიღიმეთო. გაიღიმეთ, თქვენ სახეს უყურეთ და იღიმეთ. გაიღიმეთ, ელაპარაკეთ თქვენ თავზე, რა ლამაზი ვარ, როგორი წარმატებული ვარ, როგორი პოზიტიური ვარ. ახალი დღე დაიწყო, ჩემი ახალი დღე, რომელიც იქნება პოზიტიური, ბედნიერი, წარმატებული. ხომ გესმით? აი, ეს არის მკურნალობის თერაპიის, ფსიქოლოგიური თერაპიის რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან კარგი აი თერაპია, ასე ვთქვათ. მოდით ნახოთ, აბა. აი, ასე გააგრძელეთ დღევანდელი დღე, ასე პოზიტივით, ასე ღიმილიანი და ისე ვიცით რა არის. აი, ასეთი ხელოვნური ღიმილი თქვენ წარმოიდგინეთ, ძალიან კარგად მუშაობს. ძალიან კარგად. თქვენ რომ გაიღიმებთ, ხო, თითქოს გავიწყდებათ ყველაფერი ცუდი. მოდით ნახოთ. არ გვინდა ჩვენ ამდენი ლაპარაკი, ახლა ამდილით გადავიდეთ საქმეზე. გავიღიმოთ და შევეკითხოთ ორაკულს, რას გვთავაზობს დღევანდელი დღისთვის ორაკული, რისთვის გვამზადებს, რითი გვაფრთხილებს. ნახოთ აბა. ნახოთ დღევანდელი დღე სოციუმთან, ჩვენი ურთიერთობა, ხალხის დამოკიდებულება ჩვენს მიმართ. ნახეთ, როგორი ჯანსაღი, როგორი ჯანმრთელი, როგორი საღი, როგორი მხიარული, სამყაროსთან ახლოს მდგომი, შეგნებული, შეგნებული, ჯანმრთელი, ჯანსაღი, ურთიერთობა. ჯანმრთელი, ჯანსაღი, ურთიერთობა. თქვენი მხრიდან ასია და დამიჯერეთ, თქვენ რომ ასე იქნებით ადამიანების მიმართ განწყობილი, ხო, ისინიც ასე იქნებიან თქვენს მიმართ. ხომ გესმით? იმიტომ რომ ღიმილი, პოზიტივი და აი ეს რაღაც ჰარმონიული ჰარმონიზაცია ხასიათის და განწყობის ძალიან მოქმედებს ჩვენს ირგვლივ მყოფ ადამიანებზე. რასაც ჩვენ ვასხივებთ, ხო, იმას ვღებულობთ. გამოასხივებთ სიყვარულს, სათნოებას, სიხარულს, თქვენ გამოიწვევთ ადამიანებში ღიმილს, სიყვარულს, ანალოგიურად სიყვარულს და თანადგომას. ხომ გესმით? თანადგომა კი ყველას ჩვენ გვჭირდება დღეს. როგორც ჩვენ ვიქნებით ადამიანების მიმართ, ისე იქნებიან ისინიც ჩვენს მიმართ. ასე რომ ძალიან მშვენიერი გაფრთხილება, ძალიან მშვენიერი პროგნოზი, ძალიან მშვენიერი ინფორმაციები ამოვიდა დღეს, დღევანდელი დღისთვის ორაკულიდან. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. როგორც ბედნიერება, როგორც პირად საკითხებში, კარიერაში, ჯანმრთელობის მხრივ და სოციუმთან ურთიერთობაში. მადლიერების გამოხატვა არ და გავიწყდეთ აი ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ. აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგხსნით აი ასეთი სასარგებლო ინფორმაციები, ინფორმაცია, გაფრთხილებები. ვინც შეიარაღებულია, ის გაფრთხილებულიც არის, ხო? თუ უფრო სწორად, ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულს უმეშლება ეს ერთმანეთში. აგრეთვე შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ, ნომერს 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი, თქვენთვის ინდივიდუალურად გაიშლება, როგორც ერთი დღის პროგნოზი, როგორც ორი დღის, ერთი თვის, ერთი წლის და ასე შემდეგ. თქვენ დასვათ შეკითხვებს, კონკრეტულ საკითხზე მიიღებთ პასუხებს. ტაროსთან დაისმევა არა მარტო ერთი შეკითხვა, შეგიძლიათ დასვათ რამდენიმე შეკითხვა, მიიღოთ ინფორმაცია, გაფრთხილდეთ და შეიარაღდეთ. აგრეთვე თქვენ მოგეწოდებათ ტაროს არხების, ტაროს არხების კი არა და ბედნიერი არკანების კომბინაცია, ისე როგორც აი დღეს მოგაწოდეთ, აი ესეთი კომბინაციები და ეს კომბინაციები იქნება ინდივიდუალურად თქვენთვის. აქ მე მოგაწოდეთ ზოგადად ყველასთვის, მაგრამ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს თქვენ მოგეწოდებათ ინდივიდუალურად თქვენთვის, რომელიც იქნება თქვენთვის მორგებული. აი ასეთ იღვლიან კომბინაციებს, რომელიც იმუშავებს თქვენთან მიმართებაში, თქვენი ცხოვრების უკეთესად წარმართვისთვის. აი ასეთი მშვენიერი არკანები, ბედნიერი კომბინაციები. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, ჩემო კარგებო.
ბედნიერება ჩემოკარგებო, იღბლიანი დღე ქონოდეთ, წარმატების და დიდი სიყვარულის და დიდი პოზიტივის დღე ყოფილიყოს დღევანდელი დღე. და ღვთისმფარველობას გისურვებთ, რაც არის ყველაზე მთავარი. მომავალ შეხვედრამდე.